არსებული ტყის მასივები, სოციალური ზემოქმედება ამ პროექტის შეადგენს სულ რაღაც ხუთ გვერდს. რაც ფაქტობრივად დაცინვაა და მეტი არაფერი და გარდა იმისა, ერთი კიდევ პრობლემური საკითხი, რაც ამას უკავშირდება, სანამ სიტყვას გადავცემ ბატონ გიორგი, თქვენ გიყავთ თუ ბატონ გარჩ? ხო. გადავცემ, უკავშირდება ზუსტად და რაზეც ერთ-ერთი საკითხი, პრობლემური საკითხი, რაც ჩვენ აღმოჩენილა და სადისკუსიოდ იქნება ალბათ კარგი რომ ვისაუბროთ, არის ის, რომ მშენებლობის ნებართვა გაიცა შარშან და როდესაც ჩვენ მივაწოდეთ გარემოს დაცვის სამინისტროს ჩვენი შენიშვნები მთელ რიგ საკითხებთან მიმართებაში, უბრალოდ ციტირებას მოვახდენ, ესე იგი, რაც შეეხება გეზერში ანგარიშში მოცემულ ინფორმაციას ეკონომიკურ საკითხებზე, სოციალურ თემებსა თუ სხვა მნიშვნელოვან თემატიკაზე, აღვნიშნავთ, რომ განსახილველი საკითხების დეტალური შესწავლა სცილდება სამინისტროს კომპეტენციის ფარგლებს. ეს არის ნებართვის გამცემი ორგანოს პასუხი გაცემულ ნებართვაზე, რაც ზოგადად ნიშნავს იმას, რომ ფაქტობრივად ეს სანოტარო ბიურო უფრო არის ვიდრე სამინისტრო და საერთოდ მაშინ თუ მის კომპეტენციას სცილდება ამ საკითხების შესწავლა, მაშინ ვის კომპეტენციაში შედის, ეგეც უნდა გვითხრან ყოველ შემთხვევაში. ეს გამაკონსალტინგის.